თემა მშვიდობისა და ტრადიციულად იმედია მშვიდობიანი იქნება ეს დღე ქვეყანაში ეკონომიკური პრობლემების და გამოწვევების ჩამონათვალი კი იზრდება. ჯერ გადაჭრის გზებზე საუბარიც კი არ მიდის. მხოლოდ იმას უყურებთ, როგორ შეხურებს კერძო სექტორს ხელისუფლება და რჩევებს აგროვებს. ყულობაში აგროვებს განჯინაში ნახავს. არ ვიცი, ჯერ მოსმენის რეჟიმშია ფაქტია, ვიდრე მოქმედების ან თუნდაც გეგმების დაწყობის ეტაპზე გადავალ. სამაგერად არ ცხრება პოლიტიკური პროცესი და ზაფხულის შესაფერისი ამინდების ფონზე ტემპერატურა პოლიტიკაშიც იწევს. შინაგან საქმეთა მინისტრი აქციების და მისი მონაწილეების მოთხოვნის მიუხედავად პოსტს არ ტოვებს. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე გუშინ ტაშით გააცილეს და მისი შემცვლელი უმრავლესობის ყოფილი ლიდერი მოქმედმა უმრავლესობამ ახალ სპიკერად აერჩია. არჩილ თალაკვაძე გუშინ ბედნიერი იყო, რომ ახალი სტატუსით პირველი განსახილველი საკითხი დღის წესრიგში პარლამენტში უმნიშვნელოვანესი თემა და კანონია სასოფლო-სამეურნეო მიწის შესახებ. ეს საკითხი ცალსახად მნიშვნელოვანია, მაგრამ რამდენად რელევანტური საქართველოს პარლამენტისათვის დღეს, მაშინ როცა ხდება ის, რაც ხდება, ეს ცალკე კითხვაა. მაშინ როცა ყველა ცალ-ცალკე და ერთად ითვლის იმ შესაძლო ზიანს, რაც რუსული ემბარგოს გარდაულად უნდა მოყვეს. ითვლიან მოლოდინის მოსალოდნელი შედეგებსაც, ოღონდ ამ დათვლაში მთავრობის წევრების მოძებნა ძალიან ჭირს. არადა დასათვლელი აშკარად ბევრია. ეროვნული ვალუტა მშვიდად რომ ვერ არის, ამას ვალუტის გადამცვლელი ჯიხურების წითელი შუქით განათებული რიცხვებიც მოგეყვებოდათ. ჯიბეზეც იგრძნობდით და განწყობაზეც ალბათ. ხალისიან შემოთვლებს არ გვაკვლებს სამაგეროდ რუსეთი, საიდანაც გუშინ ქართულ ბოსნეულს მოუსინჯეს კბილი, ჯერ არ დაუწუნებიათ, უბრალოდ გვითხრეს, რომ კონტროლს არც ამას მოაკლებენ და აგრესორი ქვეყნის მხრიდან არც მიზეზებია ხოლმე საჭირო საიმისოდ, რომ ერთხელ ნათქვამი შეიცვალოს. აქ მორალი მათ ხელს ნამდვილად არ უშლის, რომ გადათქვან რაღაცები. როსელხუთნაძორის პრესმდივანმა იულია მელანომ გააკეთა გუშინ განცხადება და ჯერ თქვა, რომ საქართველოდან რუსეთში იმპორტირებულ მცენარეულ პროდუქციაში რაიმე სერიოზული დარღვევა ამ დრომდე არ არის დაფიქსირებული. მისივე განმარტებით საქართველოდან რუსეთში ძალიან ცოტა რაოდენობის ხილი და ბოსტნეული შედის, თუმცა მათაც ჩვეულებისამებრ სტანდარტული წესით აკონტროლებენ. საქართველოდან მოწოდებული მცენარეული პროდუქციის წილი მცირეა, პროდუქციაში ბოლო დროს რაიმე სერიოზული დარღვევა არ დაფიქსირებულა. როსელხუთნაძორი საქართველოდან შემოსული პროდუქციის კონტროლს სტანდარტული სამუშაო წესით აგრძელებს, ამბობს მელანო. გუშინ ხილბოსნეული, გუშინწინ ღვინო, იმის წინ ფრენები და უკვე მიღებული გადაწყვეტილებაც. ამ დროს რას ამბობენ რიცხვები და მოდი ამასაც ჩავხედოთ, მერე რისკებზეც ვიფიქროთ ცოტა. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვა 4,459,400,000 დოლარი შეადგინა, რაც წლის შესაბამის მაჩვენებელზე 1,1%-ით მეტია. აქედან ექსპორტი იყო 1,466,700,000 დოლარის, ხოლო იმპორტი 3,492,800,000 დოლარის. რუსეთი საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანაა. 2019 წლის იანვარ-მაისში 10 უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორ ქვეყანას შორის ის მეორე ადგილზე იყო, საიდანაც სავაჭრო ბრუნვის მოცულობამ ამავე პერიოდში 568,200,000 დოლარი შეადგინა. ამ წლის იანვარ-მაისში საქართველოდან რუსეთში გატანილი უმსხვილესი სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალი კი აი ასე გამოიყურება. ფეროშენადნობები, მისი ექსპორტი იყო 61,694,600 დოლარი, მას მოსდევს ყურძნის ნატურალური ღვინოები 41,158,300 დოლარის, მესამე ადგილს კი 25,751,400 დოლარით მინერალური და მტკნარი წყლები იკავებენ. მეოთხე და მეხუთე პოზიციებს ცენტრიფუგები, აგრეგატების სითხის ან აირის საფილტრავი ან გასაწმენდიან სპირტიანი სასმელებია, შესაბამისად 15,718,000 და 12,213,700 დოლარით. რაც შეეხება რუსეთიდან იმპორტს, უმსხვილესი საიმპორტო ჯგუფი იყო ნავთობი და ნავთობპროდუქტები. გასულ თვეებში საქართველოში რუსეთიდან 79,223,900 დოლარის ღირებულების ეს პროდუქტი შემოვიდა. მეორე ადგილზეა ხორბალი და მესლინი, რომელიც იმპორტმაც 26 მილიონს გადააჭარბა. მას კი 14,544,300 დოლარით ქვანახშირის კოქსი და ნახევარკოქსი მოსდევს. რუსეთიდან საიმპორტო პროდუქტების ტოპ 5-ში მეოთხე და მეხუთე პოზიციებს მიღებული ქვანახშირისაგან მყარი საწვავის სახეობები და ნავთობის აირები და აირისებრი ნახშირ წყალბადები ინაწილებენ. შესაბამისად 12,121,000 და 11,624,000 დოლარით. რუსულ ბაზართან ბევრი გვაკავშირებს, ძალიან ბევრი თვერთმიბნულები და გაუფრთხილებელი მოქმედებებით კიდევ იმაზე მეტით, ვიდრე ეს გონივრულობის ფარგლებში დასაშვები იყო. მივიღეთ ის, რაც მივიღეთ და ახლა რეაგირების დრო არის. უსწრაფესად პოლიტიკური სტაბილურობის შექმნის და ტემპში
ადეკვატური, სწორი და კარგად გათვლილი მოქმედებების დაგეგმვა. საბედნიეროდ მეგობრებიც ბევრი ყავს ამ ქვეყანას და მათაც გამოაჩინეს საკუთარი პოზიციები. რუსეთის მიერ გამოცხადებული ტურისტული ემბარგოს ფონზე დიპლომატიური კორპუსი უცხოურ ბაზრებს საქართველოს ტურისტულ პოტენციალს პრომოუშენს უკეთებს. ამისათვის 5 ივლისს მაგალითად ბულგარეთში საქართველოს საელჩოს ინიციატივით პრეზენტაციაა დაგეგმილი, რომელსაც ბულგარეთში მოქმედი ტუროპერატორები, სასტუმროების წარმომადგენლები, ავიაკომპანიები და ტურიზმის სფეროში მომუშავე მედიის წარმომადგენლები დაესწრებიან. ასე გაიცნობენ ისინი საქართველოს კიდევ ერთხელ. საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩმა ჯასტინ მაკენზიმ სმითმა საკუთარ ტვიტერის გვერდზე დაწერა, რომ საქართველოს ტურისტულ სექტორს მხარდაჭერა სჭირდება. ეს საქართველოში ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ადგილებია, წერს ის და აქვეყნებს ფოტოებს საქართველოს ხედებით. საქართველოში მოგზაურობისაკენ მოუწოდებს უცხოეთის მოქალაქეებს საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ოფიციალური ტვიტერის გვერდზე გამოქვეყნებული განცხადებით, შტატების დიპლომატიური წარმომადგენლობა უცხოელებს ჩვეულებების საქართველოში გატარებას ურჩევს. ტვიტერის გვერდზე შტატების საელჩომ ასევე გამოაქვეყნა ამერიკელი დიპლომატის ერინ ჯარეტის პოსტიც, რომელიც საქართველოში ცხოვრების საკუთარი გამოცდილებისა და საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ აირას წერს. საქართველომ ნამდვილად დაიპყრო ჩემი გული. მე ყველა ჩემს მეგობარს და ოჯახის წევრს ურჩევდი, რომ გაეტარებინათ თავიანთი ზაფხული საქართველოში და ისინი უკვე აქ არიან. ჩვენ საქართველოში ძალიან ბევრ სტუმარს უმასპინძლეთ, მათ შორის ჩემი მშობლების ჩათვლით, რომლებმაც უკვე დააგემოვნეს ქართული ტრადიციული კერძები და გაეცნენ სუფრის ტრადიციებსაც კახეთში. საქართველოს უმდიდრესი ისტორიული და კულტურული წარსული აქვს, მაგრამ მე უფრო მეტად ველოდები იმას, თუ რას მოიტანს მომავალი. საოცრად შთაგონებული და მოტივირებული ვარ იმ ადამიანებთან ურთიერთობით, რომლებიც ცდილობენ ხელი შეუწყონ საქართველოს განვითარებას, წერს ჯარეტი. მეგობრის და მტრის გასარჩევად კარგი დროა. მეხსიერების პრობლემები არ უნდა შეგვექმნას მთავარია, აღარ უნდა შეგვექმნას არასდროს, თორემ ამ დღეებში რომ ბევრი გამოჩნდა, ესეც ცხადია. საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, მაგალითად ამერიკულმა Forbes-მა გამოაქვეყნა ვრცელი სტატია და გამოცემამ დაწერა, რომ ვლადიმერ პუტინი საქართველოს ბოიკოტს უცხადებს. პუტინს ჯერა, რომ ფრენების შეჩერებით და ტურისტული ბლოკადით ქვეყნის ეკონომიკას დაარტყამს, წერს გამოცემა და აღნიშნავს, რომ საქართველო იმ რამდენიმე განვითარებად ქვეყანას შორის არის, რომლის მიმართაც ინვესტორებს აქვთ ყურადღება მიპყრობილი. გამოცემა იმასაც აღნიშნავს, რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა, სადაც ბიზნესის კეთება მარტივია, ქვეყანაში ფიქსირდება საშუალოდ 5%-იანი ეკონომიკური ზრდა, სიღარიბის მაჩვენებელი კი მცირდება. ამასთან ავტორი ქვეყანაში არსებულ პრობლემებზეც საუბრობს: კორუფცია, კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობა და ამერიკულ დოლარზე ძლიერი დამოკიდებულება. Forbes-ი წერს, რომ რუსეთმა 11 წლის წინ მოახდინა საქართველოს ტერიტორიის ოკუპაცია, თუმცა ავტორი ქვე აღნიშნავს, რომ ოკუპაციის შემდეგ საქართველოში პროგრესის ტემპი არ შენელებულა. ასევე Forbes-ი იმ ინვესტორებს ციტირებს, რომლებიც საქართველოს ბოიკოტს არ აპირებენ, კერძოდ მაგალითად venture capital-ია, სადაც ის ამბობენ, რომ საქართველოს რეფორმების ისტორია მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია. ქვეყნის წარმატებულ მაგალითად არის მოყვანილი ჯორჯია კაპიტალი, რომელიც ლონდონის საფონდო ბირჟაზეა დაშვებული და საქართველოში უმსხვილესი საინვესტიციო ჯგუფია. განვითარებად ბაზრებზე ინვესტორებს არასტაბილურობისადმი ძლიერი ტოლერანტობა უნდა გააჩნდეთ. გჯერა, რომ საქართველოს სწორ გზას ადგას, საქართველოს შთაგონებულია, რომ გახდეს კავკასიის რეგიონის სინგაპური, წერს Forbes-ი, ამერიკული Forbes-ი. ცალსახად მისასალმებელი იყო სხვათა შორის ამერიკული გამოცემის ქართული სახლის მხრიდან Forbes Georgia-ს ინიციატივა, რომელთაც გამოცემა გამოთქვამს მზადყოფნას, რომ Forbes Georgia რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს წინააღმდეგ ტურიზმის სექტორში დაწესებული სანქციების საპასუხოდ მეტი ტურისტის მოზიდვაში ტუროპერატორებს დაეხმაროს. რედაქცია მზად არის კომპანიებს უსასყიდლოდ დაუთმოს ციფრული სარეკლამო სივრცე. Forbes Georgia-ს განცხადებით, ისინი მზად არიან მეტი ტურისტის მოზიდვაში დაეხმარონ ყველა ტუროპერატორს და ყველა კომპანიას. დაუთმონ უსასყიდლოდ სარეკლამო სივრცე ყველა ყველაზე გავლენიანი საერთაშორისო გამოცემის ციფრულ პლატფორმაზე. ანტისაოკუპაციო პროტესტს, რომელიც სერგეი გავრილოვის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე ხილვას მოჰყვა, ვლადიმერ პუტინმა ანტირუსული პროვოკაცია უწოდა. ის საქართველოს დაშინებას ცდილობს. პირველ ეტაპზე გავიგეთ, რომ რუსულ ავიაკომპანიებს საქართველოში ფრენა ეკრძალებათ. ეს ნაბიჯი მიზნად ისახავს საქართველოს ტურიზმის სექტორზე ზეწოლას, რაც ცხადია მოკლე ვადაში ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისათვის უარყოფით შედეგებს მოიტანს. პუტინის რეჟიმს ეშლება
თუ ფიქრობს, რომ საზოგადოებრივი პროტესტი, რომელიც დღემდე მთელ მსოფლიოს აჩვენებს, რომ საქართველოს მოქალაქეები არასდროს შეურიგდებიან რუსულ ოკუპაციას, ჩაქრება ეკონომიკური სირთულეების მოლოდინების გამო. Forbes Georgia სურს საკუთარ ციფრულ პლატფორმაზე უფასო სარეკლამო სივრცის შეთავაზებით საქართველოს ტურიზმის სექტორის მოთამაშეებს გაუფართოოს შესაძლებლობა, რაც შეიძლება მეტ ტურისტს მისწვდნენ და ამით რუსული დარტყმა ქართულ ეკონომიკაზე შეარბილონ. Forbes Georgia-სათვის ბიზნესი მხოლოდ სწორი ღირებულებებით კეთდება, წერს გამოცემა განცხადებაში, რომელიც გუშინ გაავრცელეს. პუტინის რეჟიმს ეშლება ბევრი და მიუხედავად არც ისე სასიამოვნო ფაქტისა, როცა გუშინ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ რუსეთისათვის ხმის მიცემის უფლების აღდგენას მხარი დაუჭირა და ამით რუსეთი ასამბლეის მუშაობაში მონაწილეობას უკვე შეძლებს, ოკუპანტის სახე მაინც კარგად ჩანს. ამისთვის კი ქართულმა დიპლომატიამაც ბევრი უნდა იმუშაოს. ოღონდ არ ვიცი აბაშიძე კარასინის დიპლომატიის ფორმატი ამ ყველაფერში როგორ ჩაჯდება. ან საერთოდ იჯდა თუ არა ოდესმე. ის რაც რუსულ ნარატივში ზუსტად ეწერება, ეს კიდევ ერთი ამბავია ბიზნესმენისა, ამჯერად ქართველი ბიზნესმენის თემურ იაკობაშვილის, რომელიც რუსეთში დაბრუნებაზე ამბობს უარს. მიზეზი ის ამბავია, ცოტა ხნის წინ საქმიანი დილის მაყურებელს რომ მოუყევით. მიზეზი ფსბ-ს მიერ ბიზნესმენის მუზეუმში სობრანიაში ჩატარებული ჩხრეკაა. დავით იაკობაშვილი BBC-სთან ინტერვიუში ამბობს, რომ არ ბრუნდება ქვეყანაში, სადაც მსგავსი არაადეკვატური ქმედებები ხდება. რუსეთის დაზვერვის ფედერალურმა სამსახურმა კი მუზეუმ სობრანიაში რამდენიმე დღის წინ ჩაატარა ჩხრეკა. ამასთან დაკავშირებით RBK-მ ბიზნესმენის ერთ-ერთი ნაცნობის ინფორმაციაზე დაყრდნობითაც დაწერა. წყარო მაშინ ამბობდა, რომ ჩხრეკა სისხლის სამართლის საქმეს უკავშირდება, რომელიც დავით იაკობაშვილის წინააღმდეგ მისი ყოფილი პარტნიორის ბორის მინახის საჩივრის საფუძველზე აღიძრა. მინახის ბრალდებით იაკობაშვილმა ერთ-ერთი რეგიონალური პორტის სახსრები მიითვისა, თუმცა ამაზე დავით იაკობაშვილი კომენტარს არ აკეთებს, ისევე როგორც რუსეთის დაზვერვის ფედერალური სამსახური. მოსკოვის ქალაქის სამმართველოს ოფიციალური ინფორმაციით კი 2018 წელს მინახი იაკობაშვილის ცესხებთან დაკავშირებით ურჩილა და დადებული შეთანხმების საფუძველზე ბიზნესმენისგან $4,700,000 კრედიტის მიღება მოითხოვა. იაკობაშვილმა მოთხოვნა უარყო და განაცხადა, რომ არავითარი ფინანსური ვალდებულებები თავის ყოფილ პარტნიორთან მას არ გააჩნია. მისივე თქმით, მინახი რეგულარულად ყოველგვარი დოკუმენტების გაფორმების გარეშე იღებდა მისგან დიდ თანხებს და ვალები დღემდე არ დაუფარავს. 2018 წლის ოქტომბერში მოსკოვის ტაგანსკის რაიონის სასამართლომ ასევე უარი თქვა მინახის სარჩელის დაკმაყოფილებაზე საკრედიტო შეთანხმებების დედნების არარსებობის გამო. თანაც მოსამართლემ ჩათვალა, რომ წარდგენილი ასლების შესაძლოა კომპიუტერული მონტაჟის გამოყენებით ყოფილიყო შექმნილი. ნოემბერში კი მოსკოვის სასამართლომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოდ დაამტკიცა. თუმცა როგორც ჩანს, საქმე არ არის დასრულებული, რაზეც რუსული დაზვერვის აქტიურობაც მეტყველებს. დავით იაკობაშვილმა BBC-სთან საუბრისას გუშინ თქვა, რომ ის ამჟამად ევროპაშია და არსად გაქცევას არ გეგმავს, თუმცა ამ ვითარებაში არც რუსეთში დაბრუნება შედის მის გეგმებში. მარტიდან რუსეთში არ ყოფილვარ, მე აქ ვარ, მუშაობ და გამოვიმუშავებ თანხას, რათა შევინარჩუნო მუზეუმი. რუსეთში ჩასვლას არ ვაპირებ, თუმცა არსად გაურბივარ და თუ ვიგრძნობ საფრთხეს, შემდეგ გავიქცევი, ამბობს იაკობაშვილი. მისი თქმით, სისხლის სამართლის საქმე, რომელიც მუზეუმის წინააღმდეგ დაიწყო, გამკლავებას მოითხოვს. ის აღნიშნავს, რომ ამჟამად რუსეთში აქტიური საქმეები საერთოდ არ აქვს. რაც შეეხება მუზეუმს, როგორც იაკობაშვილი ამბობს, ის საკუთარ თავს თვითონ ამუშავებს. იმასაც აღნიშნავს, რომ მოსკოვში ჩატარებული ჩხრეკის დროს ის ჟენევაში იმყოფებოდა, ახლა კი საფრანგეთშია. აქვე შეგახსენებთ, რომ მოსკოვის ცენტრში ანტიკვარული საათების და მექანიკური მუსიკალური ინსტრუმენტების მუზეუმი სობრანიე ბიზნესმენმა 2018 წელს გახსნა. იაკობაშვილი კი რუსეთში მეწარმეთა კავშირის გამგეობის წევრია და ამავე ორგანიზაციაში ხელმძღვანელობს კორპორატიული ეთიკის კომისიას. ასევე მსხვილი რუსული რძის წვენების და სასმელების მწარმოებელი კომპანიის ვიმბილდანიდან ის ერთ-ერთი დამფუძნებელია და 2001-2010 წლებში კომპანიის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის პოსტსაც იკავებდა. წლების განმავლობაში მის სახელს საქართველოშიც რამდენიმე ბიზნესი უკავშირდება, მათ შორის დღევანდელობაშიც.